პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. დღეს EMC წარმოადგენს ნარკოპოლიტიკის სფეროში ძირითადი ტენდენციების შემაჯამებელ ანგარიშს, რომელიც ეხება 2018 წელს განვითარებულ მოვლენებს. ეს ანგარიში გვაძლევს შესაძლებლობას, მათ შორის შევადაროთ 2018 წლის მონაცემები წინა წლების პრაქტიკას. როგორც ცნობილია, ბოლო წლის განმავლობაში ფუნდამენტური რეფორმა ნარკოპოლიტიკის სფეროში საქართველოში არ გატარებულა და ხელისუფლება რჩება იმ რეჟიმში, როდესაც ის ტექნიკურად აღასრულებს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებს, თუმცა არ მიდის ამაზე შორს და არ იღებს პოლიტიკურ პასუხისგებლობას ნარკოპოლიტიკის ფუნდამენტურ სისტემურ ცვლილებაზე. ამიტომაც ჩვენ გვრჩება კვლავ კანონმდებლობა, რომელიც უშვებს არაპროპორციული, არახუმანური სანქციების გამოყენების შესაძლებლობას მსჯავრდებულთა მიმართ. ამ ანგარიში ჩვენ ვაფასებთ როგორც მოქმედ კანონმდებლობას და საკონსტიტუციო სასამართლოს ბოლო წლების გადაწყვეტილებებს, ასევე იმ რამდენიმე ძალიან პრობლემურ სისხლის სამართლის საქმეს, რომელშიც კარგად ჩანს, როგორ შეუძლია მართლმსაჯულების სისტემას და სამართალდამცავ სისტემას რეპრესიული ნარკოპოლიტიკა გამოიყენოს ცალკეული პირების საწინააღმდეგოდ, და ასევე შეფასებული გვაქვს ზოგადად 2018 წლის განმავლობაში მართლმსაჯულებაში არსებული ტენდენციები ნარკოპოლიტიკის სფეროში. მთავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, არის შეჩერებული რეფორმა. მიუხედავად მრავალი წლის ფართომასშტაბიანი განხილვებისა, ხელისუფლებამ ვერ აიღო პოლიტიკური პასუხისგებლობა ამ რეფორმის გატარებაზე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2018 წლის მაისის მოვლენების შემდეგ პრაქტიკულად ეს თემა მოხსნილია საერთოდ საკანონმდებლო დღესასწრიდან. ამ პირობებში ჩვენ ჯერ კიდევ პენიტენციურ დაწესებულებაში გვრჩება ბევრი ადამიანი, რომელიც რეალურად სასჯელს იხდის მცირეოდენობით ნარკოტიკის ფლობისთვის, რომლის მიზანიც არ ყოფილა კომერციულ მოგებასთან დაკავშირებული ან გასაღებასთან დაკავშირებული. ამ ადამიანებს ჭირდებათ, რა თქმა უნდა, პასუხი ხელისუფლების მხრიდან, რა არის ხელისუფლების, პირველ რიგში პარლამენტის ხედვა რეფორმასთან დაკავშირებით და რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავს პარლამენტი მისი უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე ამ სფეროში. სამწუხაროდ ჩვენ არ გვყავს ამ ეტაპზე კონკრეტული საკონტაქტო უწყება ან პირი, რომელიც ხელისუფლების გეგმებზე ნარკოპოლიტიკის სფეროში ისაუბრებს, და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პარლამენტი არ ამოწურავს თავისი უფლებამოსილების ვადას ისე, რომ კონკრეტული ნაბიჯები ნარკოპოლიტიკის სფეროში არ გადაიდგას, თუმცა ვაცნობი რომ ძალიან დაბალია. დაბალ ეთერში უსმენთ EMC-ის ხელმძღვანელ სოფო ვერძეულმა ისაუბრა ქვეყანაში არსებულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. თბილისში, პეკინის